მცხოვრება დევნილისა და სოციალურად დაუცველი სტატუსით ექსულიანი ოჯახი, რომელიც აღდგომის დღესასწაულს კეთილი ადამიანების დახმარების იმედად ხვდება. აღნიშნავენ თუ არა ჩვენი თანამოქალაქეები ჭიაკო კონობას და რა ინფორმაცია აქვთ მათ რიტუალთან დაკავშირებით ვრცლად რამდენიმე წუთში ქრონიკაში. საღამომშვიდობისათვის თქვენ უყურებთ ქრონიკას ხრის ნახევარზე, ახალ ამბებს ამ დროისთვის ლიკა ტურიაშვილი გაგაცნობთ. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში არსებულ პრობლემებსა და მათი გადაჭრის გზებზე იმსჯელეს სოციალური კომისიის ხდომაზე. ხდომას ხეს რუსთავის მერი დავით ჯიქიაძე ესწრებოდა. მაგაბაღების დირექტორებმა კომისიის სპეციალური მიმართვაც გაუგზავნეს, სადაც ისინი სააღმზრდელ დაწესებულებებში არსებული პრობლემების შესახებ წერდნენ. მაღების დირექტორები თვითმმართველობისგან ხელფასების გაზრდას, მაღებში გარკვეული შტატების დამატებასა და ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას ითხოვენ. რუსთავის მერის თქმით, აღნიშნულ საკითხზე მუშაობა მიმდინარეობს და გარკვეული პრობლემების გადაჭრა უახლოეს მომავალში მოხდება. დავით ჯიქიას განმარტებით 2013 წელს ბაღებში დასაქმებულთა გარკვეული ნაწილის სამუშაო ანაზღაურება გაიზარდა და ახალი სასწავლო წლიდან ამ საკითხის გადახედვა კვლავ იგეგმება. რაც შეეხება ინფრასტრუქტურას, მერის განცხადებით ბაღებში ინფრასტრუქტურის მოწესრიგებაზე 5 მილიონ ლარზე მეტი იხარჯება. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რეაბილიტაციები გავაკეთოთ ბაღებში, დამატებითი მოთხოვნები არსებობს. Ну, შედარება გავაკეთეთ თქვით კიდევაც, რომ ამ თავზე ბაღებში ხარჯებოდა 1.5 მილიონი, მაქსიმუმ ახლა 5.5 მილიონი ხარჯება და პერსპექტივაში დამატებითი ჯგუფები გამოიწვევს იმას, რომ თანხების გაიზრდება ავტომატურად და გაცილებით მაღალი იქნება, ვიდრე დღეს არის და ანუ აქედან გამომდინარე, ანუ იმის გაკეთება, რაღაც საკითხების გადაწყვეტა მარტივად შეგვიძლია ჩვენ, ანუ რაღაც საკითხების გადაწყვეტა გარკვეულ თვეში გაიწელება. ყოველ შემთხვევაში მაქსიმალურად მზად ვართ იმისთვის, რომ ანუ ესეთი კომუნიკაციები მოდმივათ იყოს და რაღაც საკითხებს ესე შეჯოდეთ და ვისაუბროთ. ვისაუბროთ ბაღის თანამშრომელთა მცირე ხელფასებზე და ვთხოვეთ, რომ შესაძლებლობის ფარგლებში მოხდეს მათი ამათი ხელფასების გაზრდა. ასევე ვისაუბროთ დარეგისტრირების წესის შეცვლაზე. ჩვენი კომისიის აზრია, რომ პრიორიტეტი მიენიჭოს მრავალშვილიან დედებს, დასაქმებულ მშობლებს, ასევე სოციალურად დაუცველი ოჯახების წევრებს. იმედი მაქვს, რომ ალბათ შეიქმნება სამუშაო ჯგუფი, რომელიც კონკრეტულად ისაუბრებენ ამ პრობლემებზე და მოგვარდება ეს საკითხები. არის პრობლემური საკითხები, ეს არის ხელფასებთან დაკავშირებით, ეს არის გარკვეულ შტატებთან დაკავშირებით. თუ არის საჭიროება დაუშვათ დამატება ამ შტატების, გადახედვა საჭირო გარკვეული საკითხებს, რაც ეხება ინფრასტრუქტურას ასევე. და ძალიან კარგია ის, რომ შრომის შინა განაწესთან დაკავშირებული პატარა პრობლემები რაც არის, ესეც გავიარეთ. ცხოვრება დევნილისა და სოციალურად დაუცველი სტატუსით ექსულიანი ოჯახი, რომელიც აღდგომის დღესასწაულს კეთილი ადამიანების დახმარების იმედად ხვდება. მცირეწლოვანი ბავშვების რთულ საცხოვრებელ პირობებს დღეს ქრონიკის გადამღები ჯგუფი გაეცნო. თემაზე თამთა ცირამუა და გიორგი გოლიჯაშვილი მუშაობდნენ. აღდგომა ყველასთვის არის სასიხარულო, მაგრამ ამათ ბევრი რამე აკლიათ და თავისებურად მაინც უხარიათ, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან ბევრი აკლიათ. არმანიების ექსულიანი ოჯახი უკვე წლებია აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს ახლობლების, ნაცნობების ან უბრალოდ კეთილი ადამიანების დახმარების იმედად აღნიშნავს. სოციალურად დაუცველ ოჯახს დღესასწაულო პროდუქტის შესაძენად შესაბამისი ფინანსები არ გააჩნია. წელსაც ორი პასკითა და აღდგომისთვის განკუთვნილი ნობათით ახლობლები დაეხმარნენ. გვეხმარებიან ჩვეულებრივი მოქალაქეები, მოდიან ტანსაცმელი მოაქვთ, მოაქვთ პასკები. რა ვიცი, ახლა საავადმყოფოდ ამ წუთას იყვნენ ზუსტად მოსულები. ხო და მოუტანეს ბავშვებს პასკები და ტკბილეულობა საავადმყოფოდ. ეს არის ჩვენი საავადმყოფო ნობათი. სადღესასწაულო ნობათი სარქონა არ არის ერთადერთი პრობლემა, რომელიც ოჯახის დიასახლის აწუხებს. მაშინ, როდესაც მოსახლეობა დღესასწაულის დღეებში ოჯახის წევრების საფლავზე გადის, სიუჟეტის ღმერთ დღის გატარება მხოლოდ გარდაცვლილი ახლობლების მოგონებით მოუწევს. მაკა აფხაზეთიდან დევნილია. მამა მყავს ომში დაღუპული, არის აფხაზეთში დასაფლავებული და ვერ ვახერხებ წლებია მან მამის საფლავზე მისვლას და აღდგომა, რომ კვერცხი გაუგოროთ საფლავზე მამაჩემს. ნარმანიების თვიური შემოსავალი 400 ლარია. ნაწილი სოციალური დახმარებიდან, ნაწილიც კი დევნილობის. მეუღლე უმუშევარი. ოჯახის ისედაც არასახარბიელო ყოფას ბავშვების ჯანმრთელობის მდგომარეობის სირთულე კიდევ უფრო ამძიმებს. საქონებრივი პრობლემა
13 წლის არის და ჯერ კიდე ვართ აზე, ბეზე, მათემატიკაზე, ციფრებზე. მესამე აქ თიაქარი. ხო და ანემია აქ თან და ამის გამო ოპერაცია არ უკეთდებოდა და ეხლა გვინდა რომ ეგეც მოვიმთავროთ. დაჭირვებულია დღეს ძალიან ბევრი, მაგრამ ჩვენნაირი არ ამგონია რომ ვინმე იყოს. ბავშვების ჯანმრთელობის მდგომარეობას ის ნესტით სამძიმებს, რომელიც საერთო საცხოვრებლის ოთახებშია. მაკა ცდილობს პრობლემა არ გაამწვალოს, ამიტომ საკვების მომზადებას საპირფარეშო შეუწევს. ცდილობს ნესტიანი კედლები შულების ჯანმრთელობის მდგომარეობისთვის კიდევ უფრო სახიფათო არ გახდეს. ისედაც ნესტია და მე რაღაცას რო ვაკეთებ ორ წლისგან ისევლე სველდება ყველაფერი და იძულებული ვართ რომ მთელი სულ აქ ვაკეთებ ხოლმე საჭმელს, იქიდან გამომაკ და აქ ვაკეთებ და მერე შემო გაკეთებული საჭმელი ბავშვებისთვის იქ. ოჯახის პატარა წევრებს პრობლემები არ თრგუნავთ. საჩუქრად მიტანილი პასკები ახარებთ და დღესასწაულის მოლოდინში არიან. თუ კი ვინმე მათ ტკბილეულითა და ნობათით არ დაეხმარება, დღესასწაულის გატარება მოკრძალებულად მოუწევთ. აღდგომის მარხვის ბოლო კვირის ოთხშაბათ დღეს მოსახლეობის გარკვეული ნაწილი ჭია კოკონობას აღნიშნავს. ჩვენ დავინტერესდით, აღნიშნავენ თუ არა ჩვენი თანამოქალაქეები ამ დღეს და რა ინფორმაცია აქვთ მათ რიტუალთან დაკავშირებით. როგორია ეკლესიის პოზიცია და დაჯარიმდებიან თუ არა ისინი, ვინც ჭია კოკონობას აღნიშნავს. თემაზე ქრონიკის ჟურნალისტი ნინო ბერიძე მუშაობდა. შეშა ფიჩხი ხმელი ფოთლები უფრო ხშირად მანქანის გაცვეთილი საბურავების შეგროვება, კოცონის დანთება და შემდეგ ცეცხლზე გადახტომა. ასეთია გავრცელებული ხალხური დღესასწაული ჭია კოკონობა. მოსახლეობა უძველესი დროიდან რიტუალს აღდგომის მარხვის ბოლო კვირის ოთხშაბათ საღამოს აღნიშნავს. თუმცა ბოლო წლების განმავლობაში ტრადიციის მიმდევრობის რაოდენობა იკლოდა, მას ძირითადად სოფლებში აღნიშნავენ. რუსთაველების გამოკითხვიდან ირკვევა, რომ ადგილობრივები ამ დღისთვის ნაკლებად ემზადებიან, თუმცა იყო დრო, როდესაც რიტუალს მთელი ქალაქი ვერცდებოდა. ერთადერთი ის ვიცი, რომ ეშმაკების სისემას ძახიან, უნდა გადაახტიოდა რაღაც. ნუ არ მართავენ ხოლმე რელიგიები. რავი, აღნიშნავთ არა თქვენ? არა, ჩვენ არ აღნიშნავთ. ვიცი, რომ არ შეიძლება. ეს ეკლესიურად არ არის მიზანშეწონილი და მიღებული. აღნიშნით არ აღნიშნავ, მაგრამ ჭია კოკონობაზე ანუ ეს ეშმაკიური რაღაც ეს რო განიდევნოს და რაღაცა, მაგრამ აღნიშნით მე არ აღნიშნავ. ჭია კოკონობა არის როგორც ვიცით, რუ ტრადიცია, წურწმენები, მიკი არაფერი. აღნიშნება თუ არა აქ ჩვენთან? საქართველოს აღნიშნებოდა და ახლა უფრო შემცირდა ტენდენცია ამ აღნიშვნას. ზოგ ადგილებში მე მგონი აღინიშნება ახლა. მე ბორჯომში ვიყავი და ჩემი დიშვილი ძახდა, უი ჭია კოკონობა რა კარგიაოდა. მე ვთქარი შვილო, ჭია კოკონობა არაფრით არ შეიძლება ჩვენ მართმადებ. უი ალბათ ცეცხლზე ხო უნდა გადავხდეთო? ალბათ აღინიშნება სადმე, მაგრამ ქრისტიანულად არ არის მიღებული. ამ ღონისძიებას ქრისტიანობასთან საერთო არაფერი აქვს. გავრცელებული აზრი თითქოს ჭია კოკონობის ღამეს ის ადგილები, სადაც კოცონია დანთებული კუდიანებისგან იწმინდება, მხოლოდ სახეცვლილი ქრისტიანული ელემენტებით გამდიდრებული ვარიანტია. ამ ტრადიციის ფესვები უფრო შორს მიდის და წარმართულ პერიოდს უკავშირდება. ეკლესია ამ დღეს ემიჯნება და მარხვის ბოლო კვირას მრევს განსაკუთრებული სინანულისგან მოუწოდებს. ეკლესია ემიჯნება დღესასწაულს, ეს უფრო წარმართულიდან გადმოსული ისეთი ფორმაა, რომელიც არანაირად არ ჯდება იმ სწავლებაში, რასაც ეკლესია გვასწავლის, ასე რომ შეგვიძლია რომ ეს რიტუალი ჩვენ არანაირად არ ავასრულოთ, იმიტომ რომ ამას ბევრჯერ ძალიან ისეთი უბედურებაც კი მოყვება ხოლმე, რასაც ქვია ხანძრის სახით, ადამიანების დამახინჯება, მერე იქ ისეთ რიტუალებს ასრულებენ, რომელიც ნამდვილად მიუღებელია ქრისტიანობისათვის. გამომდინარე იქიდან, რომ რიტუალის შესრულების დროს მოსახლეობა მანქანის საბურავებს იყენებს, ატმოსფერული ჰაერის დაბინძურება საკმაოდ მაღალია. ჭია კოკონობასთან დაკავშირებით გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტმა რამდენიმე დღის წინ განცხადება გაავრცელა, სადაც მოსახლეობას საბურავების დაცვისგან თავის შეკავებისკენ მოუწოდა. განკაცრებული იქნება ამ პერიოდში კონტროლი აღნიშნული ფაქტების გამოვლენისას და თხოვთ მოსახლეობას კიდევ და კიდევ რომ მოხდეს მაქსიმალურად თავის შეკავება, რათა თავიდან ავიცილოთ ამ დღესასწაულზე სანქციების გამოყენება. მიუხედავად იმისა, რომ ჭია კოკონობა ძველი წარმართული რიტუალია, რომელიც რწმენის მიხედვით ადამიანებს ცეცხლზე გადახტომით ავიძალებისგან ათავისუფლებს, ბოლო პერიოდში იშვიათად შეხვდებით პიროვნებას, ვისაც ამისჯერა, მაგრამ ეს ტრადიცია მეზობლების თავშეყრის მიზეზად ჩვენს ქვეყანაში ისევ რჩება.
Rustavis Sakrebulos წევრი და მაჟორიტარი დეპუტატი მამუკა მიქაუტაძე 18 მიკრორაიონის მოსახლეობას შეხვდა. შეხვედრაზე დეპუტატმა ადგილობრივების პრობლემები მოისმინა და მათ სამომავლოდ დახმარებას დაპირდა. ყველაზე პრიორიტეტული საკითხი, რომელიც მოგვარებაც მოსახლეობას სურს, საკანალიზაციო სისტემის მოწყობა. მიქაუტაძე ასევე ადგილობრივების ინიციატივით გამართულ აქციას შეუერთდა, რომლის ფარგლებში ცხეების კირით შეღება მოხდა. ოლქის მაჟორიტარმა მოგვიანებით 18 მიკრორაიონში მშენებარე საფეხბურთო მოედანი დაათვალიერა. შეხვედრას ასევე საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე მერაბ სულაბერიძე ესწრებოდა. შენდება ერთი სპორტული მოედანი და შევა მოწმეთ ის მშენებლობის მიმდინარეობა რა ეტაპზეა, როგორ რა ხარისხით კეთდება. ასევე ესეზო არის შარშან გამოიმარჯვა ამ უბანში საუკეთესო ეზო სტატუსი ჰქონდა. ან ვიხილეთ საკითხები, რა პრობლემები ჰქონდა 18 მიკრორაიონის მოსახლეობას. ძალიან ცუდი მდგომარეობა არის კანალიზაციასთან დაკავშირებით და გვირდებიან, რომ ყველაფერი კარგად იქნებაო. Რუსთაველი მეტალურგები ქართული მეტალურგიის დღეს აღნიშნავენ. ფინანსური კრიზისისა და მუდმივი სასამართლო დავების შემდეგ დღეს ქარხანაში 1400-მდე თანამშრომელი მუშაობს. საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით რუსთავის ფოლადის დირექტორმა მაღალი პროფესიონალიზმისა და სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისთვის საპატიო სიგელებით, ფულადი ჯილდოთი და სხვა პრიზებით საწარმოს წარმატებული თანამშრომლები დააჯილდოვა. ქრისტინა ასლამაზაშვილი და დავით ბადაგაძე იმყოფებოდნენ დღეს მეტალურგიულ ქარხანაში. Zustat 66 წლის წინ ამ კედლებში პირველი ფოლადი მიიღეს 150 ტონა ნადნობი. მარტენის სამქროში დასაქმებულმა მუშებმა ჩამოასხეს. შემდეგ კი აქ მილსაგლინავის სამქრო და ბრძმედი აშენდა. შედეგად ქარხანა სრული ციკლის მეტალურგიული საწარმო გახდა. მეოცე საუკუნის ბოლოს მომხდარი პოლიტიკური და ეკონომიკური პროცესების გამო მეტალურგიული გიგანტი განადგურების საფრთხის წინაშე დადგა. გასულ წელს კი ადმინისტრაცია იძულებული გახდა ასობით ადამიანი სამსახურებიდან გაეთავისუფლებინა. დღეს საწარმოში მხოლოდ 1400-მდე მეტალურგი მუშაობს. 90-იანი წლების განმავლობაში მოხდა დეინდუსტრიალიზაცია და ეკონომიკური ვარდნა და დღეს მაგ ეტაპიდან შთამომავლობით მიღებულ სიზნელებს ვებძვით. შაშანდელი წელი საკმაოდ ძნელი იყო, იმიტომ რომ მსოფლიოს ბაზარზე ფოლადის ფასების უპრეცედენტო ვარდნა მოხდა. დღესდღეობით თითქოს ეს ფასები დასტაბილურდა და ყოველდღიურად ვშრომობთ იმისათვის, რომ ქარხანა აღვადგინოთ და მივცეთ მას პირველადი სახეობა, როდესაც ქარხანა აწარმოებდა ფოლადს სრული ციკლის მეტალურგიული ქარხნის რეჟიმში. მეტალურგიული ქარხნის ხელმძღვანელობა ირწმუნება, რომ ადმინისტრაცია საწარმოს ახალ სიცოცხლეს შესძენს და ფოლადის წარმოების მეტალურგიული ინდუსტრიის საამაყო და ხანგრძლივ ტრადიციას განაახლებს. ქართული მეტალურგიის დღესთან დაკავშირებით საწარმოს ხელმძღვანელობამ წლების მანძილზე გამოჩენილი პროფესიონალიზმისა და სამსახურეობრივი მოვალეობის კეთილსინდისიერად შესრულებისთვის ქარხნის თანამშრომლები ფოლადი თანხით და პრიზებით დააჯილდოვა. ველიქში მეულოცო ყველა მეტალურგს დღევანდელ დღეს. დღეს უდიდეს დღე არის მეტალურგიისთვისაც და რუსთავისთვისაც. მე რაც შემეხება მუშაობ 5 წელია. მეტალურგია ალბათ ჩემთვის სამსახურია და ყველა ჩვენთაგანი ვიბრძვით იმისთვის, რომ განვითარდეს მეტალურგია და წინ წავიდეს. ფაქტიურად ჩემ თვალწინ მთელი საამქროს გადაიარაღება თუ რა მხდებოდა ყველაფერი მიდიოდა და ახლა დღეს ჩვენ გვექნება საკუთარი ფოლადი, ჩვენ გვექნება საკუთარი ნამზადი, რის საშუალებითაც ჩვენ შეგვეძლება ძალიან დიდი რაოდენობით მილების გამოშვების საშუალება, უნაკერო ცხლადნაგლინი მილების, რომელთა მოთხოვნაც მსოფლიოში ყველგან არის. დღესვე ქარხნის მენეჯმენტმა რუსთავის მთავრობას, ბიზნესმენებსა და მეტალურგიის დარგის სპეციალისტებს ქარხანაში მიმდინარე პროცესებზე მოკლე პრეზენტაციაც წარუდგინა. ქარხნის ხელმძღვანელობა აცხადებს, რომ მასშტაბური რეკონსტრუქციისა და განვითარების ახალი კურსის პირობებში თანამედროვე ქარხანა შეიქმნება, რომელიც მაღალი ხარისხის პროდუქციას არამარტო ქართულ, არამედ მსოფლიო ბაზარზეც გაიტანს. მიმაჩნია, რომ პრეზენტაციიდან გამომდინარე, რომ სწორი ხედვებია ჩამოყალიბებული და შემოდის ახალი ტექნოლოგიები, რომელიც მეტალურგიულ ქარხანაში გამოშვებულ ნაწარმს უფრო კონკურენტულ უნარიანს გახდის და პროდუქცია, რომელიც
გავა ექსპორტზე და თავის ადგილს დაემკვიდრებს მსოფლიო ბაზარზე. Ეს ქარხანაში არმატურა, უნაკერო მილები, თუჯის ხმულები, ლითონ კონსტრუქციები, მექანიკური დეტალები და კიდევ რამდენიმე სახეობის პროდუქცია იწარმოება. ქარხანაში იმედოვნებენ, რომ წარმოების მოცულობის გაზრდით საწარმო მსოფლიო ბაზარზე პოზიციას გაიმყარებს და 2021 წლისთვის მისი სრული ამუშავებაც მოხერხდება. Რუსთავის თეატრში საქველმოქმედო კონცერტი გაიმართა. კონცერტიდან შემოსული თანხა მთლიანად საქველმოქმედო ფონდში ჩაირიცხება. ფონდ ამაღლება 2012-ის ეგიდით გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ თელეთში სოციალური საცხოვრის აშენდება, რომელიც ემიგრაციიდან დაბრუნებული მოქალაქეებისთვის, მზრუნველობა მოკლებული ბავშვებისა და დევნილებისთვის იქნება განკუთვნილი. საცხოვრის აშენებლად ტერიტორია უკვე გამოიღო. ფულადი თანხების მოძიების შემდეგ უშუალოდ მშენებლობის პროცესი დაიწყება. დიდი მადლობა პირველში ამაღლება 2012-ის მესვეურებს, რომლებმაც კეთილი სახნა წამოიწყეს, უსასყიდლოდ გადაცეს მიწა და იმ კატეგორიის ადამიანებს შეუწყობს დღეს ხელს, მათ შორის მრავალშვილიან ოჯახებს, ემიგრანტებს და რამდენიმე სხვა კატეგორიაც არის და მეტად მნიშვნელოვანია და საინტერესო პროექტია. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ორგანიზაციისთვის. გამართა კიდევ ერთი საქველმოქმედო კონცერტი ამაღლება 2012-ის და საერთაშორისო დემოკრატიული განვითარების ცენტრის ორგანიზებით. საიდანაც გვერდში დაგვიდგა ანსამბლი გერგეთი და ეს ღონისძიება არის საქველმოქმედო, საიდანაც შემოსული თანხა სრულად მოხმარდება ჩვენი პროექტის განხორციელებას. ქრონიკა ეთერში რამდენიმე წუთში დღის სხვა სიახლეებით დაბრუნდება. საფეხბურთო კლუბი რუსთავი პრობაციონერ მოყვარულ ფეხბურთელებს შეხვდა. დეტალები რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. თქვენ უყურებთ ქრონიკას ცხრის ნახევარზე. საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ლიტერატურული საგანმანათლებლო პროექტის ცოცხალი წიგნების ფარგლებში მარნეულ ახალგაზრდებთან შეხვედრა მოეწყო. შეხვედრაზე თანამედროვე და კლასიკური ლიტერატურის გარშემო ისაუბრეს და ახალგაზრდებში წიგნის პოპულარიზაციის მნიშვნელობას გაუსვეს ხაზი. შეხვედრის მიზანს ლიტერატურით დაინტერესებული ადამიანებისთვის თანამედროვე პოეტებისა და მწერლების გაცნობა, მათი ნაშრომებისა და ზოგადად თანამედროვე ლიტერატურის პოპულარიზაცია წარმოადგენდა. წიგნები საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ლიტერატურულ საგანმანათლებლო პროექტია და მისი დასრულების შემდეგ მემუარების სახით ნაშრომის სახელწოდებით მწერლის ღიურები გამოიცემა. მეორე წელია კულტურის სამინისტროს ეგიდით ხორციელდება პროექტი ცოცხალი წიგნები. რას მოიცავს ახლა ეს პროექტი და რას ითვალისწინებს? ეს ითვალისწინებს გასულ წელს 75 ქართველი მწერალი ჯგუფებად დაყოფილი საქართველოს ყველა კუთხეში მოგზაურობდა. ეს არის ზოგან ტერიტორიის მიხედვით და პროგრამის მიხედვით არის ორდღიანი, სამდღიანი, ვთქვათ აჭარაში, სვანეთში, ასე ყოველ აგზის სიზნელეც არის გათვალისწინებული. გარდა იმისა, რომ მწერლები მიდიან და თავის შემოქმედებას აცნობენ, აცნობენ საერთოდ ქართულ ლიტერატურაში მიმდინარე პროცესებს და გარდა იმისა, ჩვენ ბიბლიოთეკაში კულტურის სამინისტროს ნაჩუქმიერ ნაჩუქარი და გამოგზავნილი წიგნები ჩაგვაქვს და ამ წიგნებით ვასაჩუქრებთ. მარნეულში ახალგაზრდობის ცენტრისა და კულტურის ცენტრის თანამშრომლობით გამოფენა გაიმართა. კულტურის სახლში რამდენიმე საათის განმავლობაში ახალგაზრდების ნახატების გამოფენა მოეწყო. საღამოს კი გამოფენაზე მისულ დამთვალიერებელს ადგილობრივი ბენდის სოლო კონცერტზე დასწრების საშუალება ჰქონდა. საღამო მიზნად ახალგაზრდებში ხელოვნების პოპულარიზაციას და ნიჭიერი მოზარდების ფართო საზოგადოებისთვის გაცნობას ისახავდა. დღეს ახალგაზრდობის საკრებულოს ინიციატივით კულტურის სახლში ტარდება ღონისძიება. ამის შემდგომ ანუ ჩვენი ინიციატივა განახორციელა კულტურის სახლმა და ეს ღონისძიება ეძღვნება მარნეულელ ახალგაზრდებს. ახლა კი სპორტის სიახლეებს გავეცნოთ. დღეს რუსთავის მინი საფეხბურთო სტადიონზე რუსთავის საფეხბურთო გუნდის ფეხბურთელები პრობაციონერებს დაუპირისპირდნენ. შეხვედრა ორქულიანი სხვაობით რუსთავის გუნდის გამარჯვებით დასრულდა. ორგანიზატორების განცხადებით მსგავსი ტიპის ურთიერთთანამშრომლობა ფეხბურთის გუნდსა და ქვემო ქართლის პრობაციის ბიუროს შორის მშავდებულების რეაბილიტაცია, რესოციალიზაციას უწყობს ხელს.
Ну, рад дрес хдеба, эс арис ресоциализациис ert-erti დიდი სერიოზული პროექტის ert-erti გაგრძელება. Ჩვენი თანამშრომლობა სპორტული სფეროსი საჯანსაღცრობის დეპარტამენტთან, პრობოციის სამსახურთან დღეს არ დაწყებულა, წლების განმავლობაში ჩვენ თანამშრომლობთ, უბრალოდ წინა გამოცდილებები იყო არასრულ წონერთან. Ну, საკმაოდ საინტერესო მიმდინარეობს დაძაბული მატჩია. Ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია რესოციალიზაცია რეაბილიტაციისათვის ჩავდებულთა სპორტულ ღონისძიებებში ჩართვა. რაც შეეხება უცხოეთის სიახლეებს. Ბელგიამ პარიზის ტერაქტების ორგანიზებაში ეჭვმიტანილი სალაჰ აბდესლამი საფრანგეთს გადასა. ამის შესახებ ბელგიის პროკურატურამ განაცხადა. ადგილობრივი მედიის ცნობით აბდესლამის ექსტრადირების პროცედურა წუხელ უსაფრთხოების გაძლიერებული ზომების დაცვით განხორციელდა. ბელგიელმა სამართალდამცველებმა სალაჰ აბდესლამი გასულ თვეს ბრიუსელში ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად დააკავეს. გასული წლის 13 ნოემბერს პარიზში ტერორისტებმა თავდასხმების სერია განახორციელეს. ტერაქტებს 130 ადამიანი ემსხვერპლა, 350-ზე მეტი კი დაშავდა. მსგებლობა თავდასხმებისთვის ტერორისტულმა დაჯგუფებმა ისლამურმა სახელმწიფომ აიღო. საბერძნეთის კუნძულ ლესბოსზე მიგრანტთა თავშესაფარში განთავსებულმა ლტოლვილებმა პოლიციას ქვები დაუშინეს. ამასთან, როგორც ევრონიუს ჯი საინფორმაციო სააგენტო AP-ს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით წერს, ლტოლვილებმა სანაგვე ურნებს ცეცხლი წაუკიდეს. არეულობა მიგრანტების ბანაკში მას შემდეგ დაიწყო, რაც ბანაკს საბერძნეთისა და ჰოლანდიის მიგრაციის საკითხებში მინისტრები ეწვნენ, წერს სააგენტო. გერმანიის რამდენიმე აეროპორტის თანამშრომლებმა დღეს დილიდან გაფიცვა დაიწყეს. გაფიცვა პროფესიული კავშირების გაერთიანება ვერდის მიერ არის ორგანიზებული და მასში დიუსელფორდის, ფრანკფურტის, მიუნხენის, ჰანოვერის, ბონის, კიოლნისა და დორტმუნდის აეროპორტების თანამშრომლები მონაწილეობენ. აღნიშნულის გამო გერმანულმა ავიაკომპანია ლუფთანზამ 900-მდე ფრენა გააუქმა. შიდა რეისები გააუქმა ასევე ავიაკომპანია ეა ბერლინმაც. პროფკავშირები 2 მილიონი ხელისთვის ხელფასის 6%-ით, ხოლო სტაჟიორები ისთვის 100 ევროთი მომატებას ითხოვს. დაკვა საქართველოს და ჩვენს რეგიონში მოსავლენელი ამინდის პროგნოზი. ხვალწალკაში ნავარაუდებია დღისით 15 ღამით 6 გრადუსის ითბოთეთრი წყალში, დღისით 18 ღამით კი 9 გრადუსამდე გადდება ჰაერი. რაც შეეხება მანისად, დღისით 16 ღამით 5 გრადუსის ითბოთა ფიქსირდება. ბოლნისში მოსავლენელია დღის 22 ღამით 11 გრადუსი. მარნეულში დღისით 22 გრადუსამდე გადდება ჰაერი, ღამით 12 გრადუსამდე დაიწევს ტემპერატურა. თბილისში დღის 21 ღამით 10 გრადუსის ითბო იქნება. გადაბაში ნავარაუდებია დღისით 25 ღამით 13, ხოლო ჩვენს ქალაქშიც ასევე დღის 25 ღამით 13 გრადუსის ითბო. ასეთი იყო დღევანდელი დღე და ქრონიკა ცხრის ნახევარზე. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და დროებით გამშვიდობებით.